Ბრალდება ან ზორბ ოლქვაძის მისამართით. მაღალმთიანი აჭარიდან ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატ საქართველოს პარლამენტში საარჩევნო გაერთიანება ზვიადის გზა უფლის სახელით საარჩევნო აგიტაციისას ხელის შეშლაში ადანაშაულებს. პარტიის ხულოშუახევი ქედის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი საქართველოს პარლამენტში ზვიაბ კვირიკაძე ამტკიცებს, რომ კონკურენტი პირად ბიზნესში დასაქმებულ მოქალაქეებზე ზეწოლას ახორციელებს და ამ გზით ცდილობს ხმების მოპოვებას. კვირიკაძეს პრეტენზიები აქვს ქართული ოცნების აქტივისტებთანაც. ამბობს, რომ ან ზორ ბოლქვაძის გარდამჭერები კონკურენტების საარჩევნო პლაკატებს აზიანებენ. ბრალდებებს ან ზორ ბოლქვაძემ უპასუხა. დღეს ხულოს გამგეობის მიმდებარე და პარკში ხვდებოდით ამ მომჩევოს, ვესაუბრებოდით. კარგად მოეხსენება ყველას, რომ 4 წლის განმავლობაში არ გაუკეთები არაფერი და იქ დამსრე ამ მომჩევოსთან საუბრისას ჩაგვეჭრა საუბარში ერთ-ერთი მოქალაქე, რომელმაც განაცხადა, რომ მე ვარ ან ზორ ბოლქვაძის ნაცავი, ეს არის ან ზორ ბოლქვაძის ეზო და მე მაგის უფლებას არ მოგცემთო, რომ ან ზორ ბოლქვაძეზე უარყოფითად ისაუბროთ. ამით და დაგვემუქრა ფიზიკური შეურაცხყოფით. მე პრეტენზია მაქვს ის, რომ ვაცხადებ და ვადასტურებ, რომ ან ზორ ბოლქვაძის ეზო არ არის გამგეობის, ეს არის ხულოს მოსახლეობის ყველა ადამიანის საკუთრება, თავშეყრის ადგილი და შეგვიძლია როგორც მე ისე თქვენთან ნებისმიერ მოქალაქეს. ამიტომ დევთ ბრალს, რომ რეალურად ან ზორ ბოლქვაძე მისი ხელდასმული პირების და მასთან დაახლოებული პირების მეშვეობით ხელს გვიშლის ნორმალური საარჩევნო აგიტაცია პროპაგანდის ჩატარებაში. მე ეს არ გამიკეთებია, არც მიგულისხმია და ვინც ამას ლაპარაკობს, საერთოდ ფიზიკურად ვერ ვიცნობ მას. ესაა თემა და მას თუ სურვილი აქვს ამ თემასთან დაკავშირებით, მე მზად ვარ დავჯდე, ვილაპარაკო როდის, რომელ დღეს, რა დროს და რომელ წუთში შეუშალე მას ხელი საერთოდ მოსახლეობასთან შესახვედრად. იციან, რომ დღე დღეზე რჩება, ისინი კანდიდატებად არჩებიან, მე დეპუტატად, ალბათ ამაზე ნერვიულობენ.